net arayan kovelni romelta eşini suplisa. Anu bedniyere bir arayan. Oyla, visa çıktış şişiye, kuplış şişiye. Da çmida yuvanı okropir yaset ganmart ebas davurtavuz. Rom, ay, ramdenat oylas tüysari şesazlı bölüro bedniyere yıkos. Rom, adamiyanuri şehedule bitese gişeyle ba bedniyerat çavtalot გარკვეული კატეგორია, გარკვეული ჯგუფი, აი ეს შეიძლება იყოს ბედნიერი, ის შეიძლება იყოს ბედნიერი. მაგრამ აი სულიერი გაგებით, ესე იგი, ნამდვილად რაც არის ბედნიერება, იქ არ იყოფა, ვიღაცა ჯანმრთელია თუ ავადმყოფია, იმაზე არ არის ლაპარაკი. თუ ჯანმრთელია და ღვთისმოშიშია, მასაც შეუძლია იყოს ბედნიერი. თუ ავადმყოფია და ღვთისმოშიშია, მასაც შეუძლია იყოს ბედნიერი. Didari იქნება თუ ღარიბი იქნება, ესე იგი, რაღაცის უფროსი იქნება თუ მსახური იქნება, მეფე იქნება თუ მხედარი იქნება. Სულ ერთია, ყველას ერთნაირად შეუძლია რომ ბედნიერი იყოს. Და უფრო მეტიც კი, აი მინდა გაბრიელ ეპისკოპოსი რას ამბობს მდიდარზე და გლახაკ ლაზარეზე, რომ ერთი შეხედვითო, ახლა მდიდარი ხო ყოველდღიურად ძვირფასად იმასებოდა, იკვებებოდა გემრიელად. გლახაკი ლაზარე კიდე დაწყლულებული იყო და ძაღლები მიდიოდნენ, ლოკავდნენ მის წყლულებს. მშიერი იყო ერთავად. მაგრამ გაბრიელ ეპისკოპოსი ამბობს, რომ ერთი შეხედვითო მდიდარი ბედნიერი უნდა იყოს. და რამდენი ყოფილა, ესე იგი, აი ჩვენ გარეგნულად, რომ ადამიანს უყურებთ, აი რა კარგად არის, რა ბედნიერია. Მაგრამ ყოფილა შემთხვევა, რომ ადამიანს რაღაცა გული გადაუშლია და თავის სატკივარზე ერთი ორი სიტყვა უთქვამს და მიხვდები, რომ გარეგნულად კი რაღაცა ჩანს, რომ ესეა, მაგრამ შიგნით არც ამას არ აქვს ბედნიერება. იმასაც რაღაცა თავისი სატკივარი აქვს, ესე იგი. Და გარეგნულად ეს დიდარიც ბედნიერს გავსო, მაგრამ ჩვენ რო შეგვეძლოს, რომ მათ გულებში ჩაგვეხედაო, ეპისკოპოსი გაბრიელი ამბობს, დავინახავდითო, რომ მდიდრის გულიო ყოველთვის აფორიაქებულია იმ საზრუნავებით, იმ რაღაცეებით, თავისი ცხოვრებით, და გლახაკი ლაზარეს გული კი ყოველთვის დამშვიდებულიაო, რადგან ის მინდობილია ღმერთზე. Და ამიტომაც აი ახლა ჩვენ რო შეგვეხედა, გლახაკი ლაზარე ყოველთვის უსაწყლესი გამოჩნდებოდა და მდიდარი კიდე ყოველთვის სანატრელი, რომ აი ნეტა მეც ესე ვიყო, რა კარგად არის. Მაგრამ სინამდვილეს უ სხვაგვარი შეიძლება იყოს. ამიტომაც აი ეს ყოველთვის მოცემულია. Თუ ვინმე იტყვის, რომ მე არა ვარ ბედნიერი, აი ამიტომ და იმიტომ, ეს ტყუილი იქნება. Თუ ადამიანი არ არის ბედნიერი, აი იმიტომ, რომ ის ღმერთთან არ არის ახლოს და არის დაშორებული. არ ცდილობს, რომ თავის ყოველდღიურ ცხოვრებაში ღვთისმცნება აღასრულოს. ჯერ გამოიძიოს, რა არის ღვთისმცნება, გამოიძიოს, რა არის ახარებისეული მცნება და მერე ეცადოს, რომ აღასრულოს ის. იმიტომ რომ ცოდვა ადამიანს ვერ გააბედნიერებს და მცნებიდან გადასვლა უკვე ცოდვა. მცნება ადამიანს შემოზღუდავს, ესე იგი, აი როგორც მაგალითად საგზაო ნიშნებს რო სწავლობს ადამიანი. ახა მამაკაცი იქნება თუ დედაკაცი, ახა დღეს ყველა სწავლობს ამას და ყველა მიცის ასე თუ ისე და იქ არის რაღაცა, ესე იგი, ამკრძალავი ნიშნები, რომ რაღაცა არ შეიძლება. რაღაცა არის მიმართულების მაჩვენებელი ნიშნები, რაღაცა გამართლებელი ნიშნები. დაახლოებით ასე შეიძლება ვთქვათ ღვთისმცნებებზე, რომ არის რაღაცა, რასაც გიგძალავს, არის რაღაცა, რასაც გაფრთხილებს წინასწარ, აი ეს შეიძლება მოხდეს თუ ასე მოიქცევი. არის რაღაცა, რომ მიმართულებას გაძლევს, აი ასე უნდა გააკეთო. ხო და ეხლა როგორც საგზაო ნიშნების დარღვევას მოყვება რაღაცა უბედურება და ხიფათი, იმაზე მეტი მოყვება იმ სულიერი, ესე რომ ვთქვათ, სულიერ გზაზე იმ საგზაო ნიშნების, ანუ მცნებების დარღვევას.